ერთი კვირის მანძილზე მიმდინარეობდა მეორე საჯარო სკოლის სპორტულ დარბაზში მუნიციპალიტეტის თასზე შეჯიბრება კალათბურთში, რომელიც ახალგაზრდული კალათბურთელის ბუჭა მესხის ხსოვნას მიეძღვნა. ტურნირი წელს პირველად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის განათლების სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელობით მუნიციპალიტეტის სპორტული ცენტრის მიერ დამტკიცებულმა საჩთა კოლეგიამ ჩაატარა. შეჯიბრებაზე მონაწილეობა ქალაქისა და სოფლების 7 გუნდმა მიიღო. საკმაოდ კარგი ღონისძიება გამოგვივიდა, რისთვისაც დიდ მადლობას უხდი ამ ტურნირის ჩამოყალიბებისათვის ორგანიზატორებს. ბატონი ბუჭა მესხის ხსოვნისადმი მიძღვნილ ტურნირმა მოყვარულ კალათბურთელთა შორის დიდი ინტერესი გამოიწვია. სასიხარულეა ისიც, რომ ორგანიზატორებმა გადაწყვიტეს ტრადიცია დაემკვიდრებინათ ეს ღონისძიება. ვფიქრობ, მომავალში ჩვენ უფრო ხშირად მოვაწყოთ სხვადასხვა სახის სპორტულ ღონისძიებებს და გარწმუნებთ, ახალგაზრდული სპორტული ცხოვრება ერთობლივი ძალისხმევით მომავალში უფრო საინტერესო და მრავალმხრივი გახდება. ეს შეჯიბრება პირველად ტარდება წლევანდელ წელს, ალბათ მომავალი წლიდან იქნება ტრადიციული და ვეცდებით, რომ მომავალი წლიდან სხვა რაიონის გუნდებმაც მიიღოს მონაწილეობა. ამჟამად ამ შეჯიბრებაში მონაწილეობს ქალაქისა და რაიონის 7 გუნდი, სოფლებიც იყვნენ ამასული. ძალიან მოხარული ვარ, რომ ამაჩემ გაახსნა და ჩაატარეს მისი ტურნირი კალათბურთში. ფინალური ეტაპი 18 აგვისტოს გაიმართა, სადაც ერთმანეთს საქნახშირი GIG ჯგუფისა და თბილისის ქუჩის კალათბურთელთა გუნდები დაუპირისპირდნენ. საკმაოდ საინტერესო თამაშის დასრულების შემდეგ გამარჯვებულიც გამოვლინდა. პირველი ადგილის მოპოვება ტურნირზე თბილისის ქუჩის გუნდმა შეძლო. ძალიან კარგი თამაში იყო, ძლიერი მეტოქე იყო ძალიან. და რავი, დიდი მადლობა მოწინააღმდეგე გუნდს, ჩვენ ბიჭებს, მოვინდომეთ და ყველაფერს წარმატებას მივაღწიეთ და უფრო მეტი და მეტი მიგვეღწიოს. რა, ძალიან გახარებული ვარ ყველაფერს. გამარჯვებულ გუნდს დიპლომთან და ფასიან საჩუქართან ერთად გარდამავალი თასი გადაეცა. ფასიანი საჩუქარი და დიპლომი მიიღო ასევე მეორე ადგილზე გასულმა საქნახშირი GIG ჯგუფის გუნდმაც.